Restan ganhurtele bolii, spetsa operațiile dros da rupuli, axalgaz de bici xorobnen, sopelși, adăstura benim informația, sucuen vesa obret, mosaxle obasta, adăstura benim informația, srom soplis axalgaz de bici, lapan cureși, spetsa operații s, ședegadari an gardatulile bici, tunța mati vinaoba, am droistui, smxolot samis vinaoba, aris snobili, sucuen sacutari toalit nahet, soplis hasaplauze, amut xrili axal la damut chili, eksis saplavi, tumca am droistuis saplavze aravinarim opeba, chuen gvindoda ikidan gangvekhortselebina pirdapiri chartva, tumca adgilobrima mosakhleobis manatsilma kategoriulat agvigrzal saplavtan miakhloveba da gvitkhres rom sopelshi ararian gardatsvlilebi da is informatsia rom lapanqureti ganxortselebuli operatsiis dros soplis mosakhleoba aris dagupili, es aris mtsdari informatsia, tumca chuen sakutari toalit nakhet ექვსი ახლად გათვლილი საფლავი მოსახლეობის ერთი ნაწილი ადასტურებს იმ ინფორმაციას, რომ ეს საფლავები არის ზუსტად იმ ახალგაზრდებისთვის, ხოლო მეორე ნაწილი ამბობს, რომ მათი რელიგიური მწამსის მიხედვით ეს საფლავები არის ადრე გათხრილი, ხოლო მეორე ნაწილი ავრცელებს იმ ინფორმაციას, რომ ეს საფლავები გაითხარა დაღესტანში დაღესტნის მოქალაქეების, რომელიც ლაფანყურის ხეობაში სოფელ ლაფანყურესთან გარდაიცვალნენ. ახლა ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ კადრები. Vitareba, jerjerobit, scunarie, scunarie vitareba. Rogorundai, asta e ahagaz de bi, da hoces. Tenis, ikita scubidure, pa sami ca si, da hoces, este se scua. Mat hoșob le biha, na teza, ojahi, este un scus od varia. Rezgulis, razi, akenet, razi. Ჩვენ ვიმყოფებოდით ერთ-ერთი გარდაცვლილის სახლთან, ეს არის 23 წლის ბაუდა ალდამოვი, მისთან იყო ხალხმრავლობა, თუმცა იქიდან გამოსული ადამიანები ამბობდნენ, რომ ახალგაზრდა ცოცხალი და ის ოჯახს დაუკავშირდა თურქეთიდან, თუმცა ჩვენ შიგნით შესვლის უფლება არ მოგვცა ადგილობრივმა მოსახლეობამ და ამ ეტაპზე ჩვენ ვერ მოახერხეთ იმის გარკვევა, ეს თუ არა ეს ადამიანი გარდაცვლილი. მე მინდა აღვნიშნო, რომ პოლიციის მანქანები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ფაქტულად გვადევნებენ თვალყურს და შეძლებისდაგვარად ცდილობენ ხელი შეგვიშალონ მუშაობაში. Ჩვენ რამოდენიმე ჯერ შევნიშნეთ პოლიციის უფროსის მოადგილის მანქანა, რომელიც ჩვენს გადამღებ ჯგუფს დაყვებოდა. ასევე ადგილობრივი მოსახლეობა ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ გუშინ საღამოს გვიან კონსტიტუციური უსაფრთხოების წარმომადგენლები, დეპარტამენტის წარმომადგენლები მივიდნენ და საფლავების გათხრაში აჩერებინეს და გუშინ საღამოდან მათ უგრძალეს ჟურნალისტებთან ურთიერთობა, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა ამას კამერებთან არ ამბობს და მხოლოდ ჩვენთან პირდაპირი პირად საუბრებში აცხადებენ. სოფელში არ იგრძნობა, რომ არის დაძაბული ვითარება, თუმცა მხოლოდ ჟურნალისტებთან გამოირჩევა იმით, რომ მხოლოდ ჟურნალისტებთან
ერიდებიან ისინი საუბარს რა თქმა უნდა ჩვენი გადამღები ჯგუფი მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი დარჩება დღის ბოლომდე და შეეცდება უფრო მეტი ინფორმაცია მოიძიოს და რეალურად გაიგოს თუ რა ხდება თუ ვისთვის არის გაჭრილი ის ერთი ახალი სასაფლაო რომელიც არის ამ სოფლის ერთ-ერთ სასაფლაოზე მე კიდე მინდა აღნიშნო რომ ეს სასაფლაო ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა თქვეს რომ გუშინ 6 საათისთვის კონსტიტუციური საფრთხების დეპარტამენტის თანამშრომლები მოვიდნენ და შეაჩერებინეს საფლავების წრა. არაბეთში ჩვენ მუსულმანებში საერთოდ არ ამოთხრის ყოველდღიურ სასაფლაოს. არ იცი? ვიცი, კაცო, განა არ ვიცი. მე რა, რაზე რა არ არის? ძინასა შვიცაფროს ვინანძაზე. არა, ჩვენთან ეგეთი წესი. როგორი? ქაბატონო, პირველად კი არ ვარ დუიში. 2 წელი აქ ცხოვრობდი, აქ ვარ. ეცი ჩვენ რატო გვეტყვი? არა, შვიდი საფლავი ძინასა რა ვინ არის? კაცო, როცა არ გაძლევენ ინტერვიუს და სულ ეს არის ინფორმაცია, რაც ამ დროისთვის ჩვენს გადამღებ ჯგუფს აქვს. მინდა აღნიშნო ის ფაქტიც, რომ ჩვენს გარდა ხეობაში კიდევ სხვა ჟურნალისტებიც მუშაობენ და ყველა მათგანს აქვს პრობლემა. მოსახლეობა ერიდება ჟურნალისტებთან საუბარს, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ჩვენი მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფი დარჩება და შესაბამისად რა მასალებიც გვექნება ჩვენ უახლოეს ნამუშევარში ჩავერთებით. დიდი მადლობა პანტისის ხეობიდან პირდაპირ ეთერში მადონა ბატიაშვილი საუბრობდა. ლაფანყურის სპეცოპერაციის დროს სპეცნაზელების მიერ მოკლულთა შორის არცერთი არ იყო საქართველოს მოქალაქე. ეს განცხადება ცოტა ხნის წინ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ გააკეთა. შოთა ხიძანიშვილის თქმით, იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ტერიტორიაზე მსგავსი შეერაღებული დაჯგუფებები საფრთხეს შეუქმნიან ადამიანების სიცოცხლეს, შინაგან საქმეთა სამინისტრო იგივე ქმედებებს განახორციელებს როგორც ლოპოტის ხეობაში. ხიძანიშვილის განცხადებით, ლოპოტის ხეობაში ჩატარებული სპეცოპერაციის დეტალები კვლავ ძიების პროცესია. ჩვენს მიერ ლიკვიდირებული 11 ადამიანიდან არცერთი არ არის საქართველოს მოქალაქე, თუმცა ნებისმიერ ქვეყნის მოქალაქე, რომელიც გადაადგილდება საქართველოს ტერიტორიაზე შეერაღებული, იტაცებს ადამიანებს, აყავს მძევლები, არ ემორჩილება პოლიციის კანონიერ მოთხოვნას, მძევლების განთავისუფლების ოპერაციის დროს კლავს შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს ოფიცრებს. ასეთ შემთხვევაში სახელმწიფოს რეაქცია მათ მიმართ იქნება ისეთი, როგორიც იყო, და მომავალშიც თუ ანალოგიური ფაქტი ექნება ადგილი, საქართველოს ხელისუფლება ზუსტად ანალოგიურად იმოქმედებს. ეს ყო ოფიციალური განცხადება მაშასე ბაჰაუდი ბაღაკაშვილი, ასლან მარგოშვილი, ბაჰაუდი ალდამოვი და მეოთხე მუთოშვილი. ლოპოტის ხეობაში ჩატარებული სპეცოპერაციის დროს დაღუპული 4 ადამიანის ვინაობა მეცხრე არს ექსპერტმა კავკასიის საკითხებში მამუკა არეშიძე მაცნობა. ოთხივე მათგანი პანკისელია. მამუკა არეშიძე ამის შესახებ პანკისის მოსახლეობამ შეატყობინა, რაც შეეხება დანარჩენ დაღუპულებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით სულ 11 ადამიანი გააუნებელყვეს. მათი წარმომავლობის შესახებ არეშიძეს ინფორმაცია არ აქვს. ექსპერტი ამბობს, რომ ერთ-ერთი დაღუპული ბაჰაუდი ბაღაკაშვილი ბოლოს ავსტრიაში იყო, ამიტომ უცნობია როგორ მოხვდა ეს ლოპოტის ხეობაში. ჩვენც მოგვივიდა პრინციპში ასეთი ტიპის ინფორმაცია, ჩვენც მოგვივიდა არა მხოლოდ ინფორმაცია, არამედ რეალური გვარები. უნდა ითქვას, რომ როგორც ჩანს, სავარაუდო დაღუპულებიდან ერთ-ერთს მე პირადად ვიცნობდი, ეს არის ბაჰაუდი ბაღაკაშვილი. დანარჩენი სამნი არიან ასლან მარგოშვილი, ბაჰაუდი ალდამოვი და მუთოშვილი, რომელიც ჯოყოლოელია და ასე ვთქვათ, მე მის სახელი არ ვიცი. ეს არის 4 ქისტი, რომელიც პანკისის ხობელია, ახალგაზრდები, 22-23 წლის. მაგრამ ეს არის, ვიმეორებ, ჯერჯერობით მხოლოდ ინფორმაცია, გადამოწმება საჭიროებს. ისევ პანკისელებმა შეგვატყობინეს ამის თაობაზე. დანარჩენი დაღუპულების ეროვნების თაობაზე და წარმომავლობის თაობაზე ჯერჯერობით ვერაფერს მოგახსენებ. ბაჰაუდი ბაღაკაშვილი ჩემი ინფორმაციით იმყოფებოდა ავსტრიაში საერთოდ. როგორ მოხვდა აქ და როგორ გაგზავნა და გამიტარდა მოვლენები არ ვიცი, ისე რასაკვირველი საქართველოს მოქალაქეები იყვნენ. ამაშია მთელი ამ პროცესის ტრაგიზმი და თუ ეს დადასტურდა, ესე იგი აქედან გამომდინარე, ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ ძალიან სერიოზული უბედურება, რაც ქვეყანას დაატყდა თავს. უამრავ ოჯახშია დღეს საქართველოს მოქალაქის ოჯახშია მიცვალებული, ისთვის დაიღუპენ ან ეს ქართველი ბიჭები, ან ეს პანკისელი ბიჭები. ამას ეტყობა საზოგადოებრივი გამოძიება და სერიოზული, ასე ვთქვათ,
seriozuli chareva ჭირდება. Informația mi-a stat რომ ლოპოტის ხეობაში დაღუპულები ბანტისის ხეობის მცხოვრებლები იყვნენ რუსის საღამოს დავრცელდა სოციალურ ქსელებში მედია კავშირ ობიექტივის პირდაპირ ეთერი ჩანაწერი დაჩნდა. Გადაცემის მსვლელობისას სტუდიაში თვალბატონმა დარეკა რომელმაც განაცხადა რომ ბანტისის ხეობიდან რეკავდა პირდაპირ ეთერში მან თქვა რომ სპეცოპერაციისას დაღუპულები ბანტისის ხეობიდან იყვნენ. Minda საქართველომ გაიგოს დღეს რამდენიმე დღის წინ მომხდარი ის შეტაკებაში დაგესმები კი არ გადაიცანე ჩვენი პანკის ხეობის 16 ახალგაზრდა ბიჭი მოგვიკლა სააკაშვილმა ჩვენ მაგას ვერ შევარჩენთ რა დაემართა მაგ კადაფის გამოგვიწია რა მაგის ნაირა ზუსტარმასი დავნახავთ მაგას არ ვაპატიებთ დღეს ჩვენ მაგავთ ჩვენ ბიჭებს და არა დაგესმებს ხო გამოგვიწია ჩვენ მუსლიმანები მაგას არ შევარჩენთ აი სააკაშვილს ჩვენ მინდა რომ თელ საქართველომ გაიგოს ჩვენ მუსლიმანები მაგა გამოგვიწია ჩვენ ვიწყეთ ომს არ შევარჩენთ. Da bolo informația rachteba Lopotis Khaubashi adrilze, sadats ramdenime dghis tin spetsoperatsia chatarda adrilobruebi amboben rom dilit Khaubashi ramdenime vertpreni shevida. Irakhlo chven korrespondenti Kakha Kupatadze imqopeba misran shevitqobt bolo informatsias Kakha sagamushidobis. Sopo მოგესალმებით დღეს ჩვენი გადამღები ჯგუფი მთელი დღის განმავლობაში მუშაობს სოფელ ლაფანყურში გავრცელებული ინფორმაციასთან დაკავშირებით რომლის მიხედვითაც ლოპოტის ხეობიდან დაახლოებით 35 კილომეტრში დაღესტნის საზღვართან ახლოს მდებარე ფერმაში რამდენიმე უცნობი შეიარაღებული პირი შევიდა ამ ინფორმაციის გადამოწმება ჩვენ ადგილობრივებთან ვცადეთ თუმცა ისინი ოფიციალურ კომენტარის გაკეთებისგან უმეტესი ნაწილი ადგილობრივებისა თავს იკავებს და ამბობს რომ აღნიშნული ინფორმაცია მცდარია და სიმართლეს არ შესაბამება. Რაც შეეხება ადგილზე ვითარებას, ლაფანყურელები ამბობენ, რომ სხვა დღეებთან შედარებით დღეს სამხედროების გადაადგილება საკმაოდ შემცირებულია, როგორც ლოპოტის ხეობის მიმართულებით, ასევე სოფლის მხარეს. Ადგილზე რჩება ლოპოტის ხეობა გადაკეტილი აქვს კრავ კრიმინალურ პოლიციას და ხეობაში არ უშვებენ თავად მწყემსებსაც. Ჩვენ შეგვიძლია ადგილობრივების ეს კომენტარები პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. Დაბრუნდი, იყო ყველდაპური ნაჭამი. Ხო. Da, da, arca imas, იქნებოდნენ ის მუსულმანები და ყველდაპური ჯარისკაცები ჩავიდნენ იმათა ჭამეს თუ სხვა რაცა ჭამა რა ვინ არის. Ანუ ეგ ფაქტი იყო. Რომ ვითომ მუსულმანებმა ჭამეს პური და ყველი მე რა ვიცი ვინა. Ანუ არ არის გამორიცხული რომ ესენი ქართველი სამხედროში. აქ არავინ არც მოცულა, არც წავა. მე ლეკები, აი ამ ხნის კაცი ვარ, ლეკი არ მინახიო. Როცა ეს სოციალურ წყობის კომენტარებს როცა რა ცხოვრება იყო რა ცხოვრება ხალხი ცხოვრობს ამწვეთში მაშინ ლეკები გადმოდენ აქ აი პურიც მიწმევი აი ციც მიწმევი გადასვლა დაუპარჯებდა დღეს იმ რაც ეს ქვეყანა გადაწია და ლეკი აღარ მოწვა. Შინაგან საქმე და სამინისტროს ოფიციალური განცხადება სპეცოპერაციის დასრულებასთან დაკავშირებით არ გაუკეთებია რაც იმას ნიშნავს ლოპოტის ხეობაში უკვე მეხუთე დღეა სპეცოპერაცია გრძელდება. Დიდი მადლობა კახა კუპატაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და კიდევ ერთი ინფორმაცია ლაფანყურიდან ირკვევა რომ იმ გარეგნობის ადამიანები როგორც დატაცებულმა ახალგაზრდებმა დამტაცებლები აღწერეს სოფლის სიახლოვეს სპეცოპერაციამდე რამდენჯერმე შენიშნეს ისინი ძველი ჯიპით რა დაადგილდებოდნენ და მოსახლეობასთან კონტაქტში არ შედიოდნენ ადგილობრივების თქმით უცნობებს წვერი ჰქონდა თავზე ქუდები ეფარათ და მწვანე ფერი სამხედრო ჟილეტები ეცვათ ვიდეო მასალას კახეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს შეგახსენებთ ლაფანყურთან ახლოს ლოპოტას ხეობაში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ანტიტერორისტული ოპერაცია 28 აგვისტოს დაიწყო სამინისტროს ცნობით სპეცოპერაცია ლაფანყურის დღიდან ხუთი ახალგაზრდის დატაცებას მოხვა. არსებული ინფორმაციით ახალგაზრდები 26 აგვისტოს დაიტარდნენ. სამინისტროს ცნობით შეერეღებულმა ჯგუფმა ახალგაზრდები ძევლება დაიყვანა. 29 აგვისტოს ოფიციალური ინფორმაციით ოპერაციისას დაღუპულია შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი და სამხედრო ექიმი. დაჭრილია ხუთი ქართველი სპეცრაზმელი, 11 დივერსანტი ლიკვიდირებულია, 6 კი ამდრომდე ალყაშია. Cilindrie khura khudebi. Da khuna barat. Rus musulmanebi. Me rus musulmanebi chove chechne. Iqo informatsia. Chipit iqo didi chipit. Ra ramarta iqo is mankana me ver ver koi mankana. Ramdeni iqnen? Ori. Da khlobit 1 kvira ikneba 10 dga ikneba.
Anam de arta gina, ha, tase te adamia nebisopalši. Adri, sanam, esmoitu. Ახლადამუშობას დღის სხვა ამბებით განვარცხობ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სიების არტრენის ვადა ამოიწურა კომისიამ პოლიტიკური სუბიექტების საარჩევნო და მაჟორიტარული სიები უკვე მიიღო. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ განცა პაპავაძეს, ის დღეს მთელი დღის განმავლობაში მუშაობდა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. განცა საღამოშიტობს. Centralul საარჩევნო კომისიაში პარტიული და მაჟორიტარების სია დაახლოებით 4 საათისთვის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა მიიტანეს. სიები კომისიაში აკაკი მინაშვილმა და მოძრაობის პრესპიკერმა ჩიორა თაქთაქიშვილმა მიიტანეს. სიის პირველი ნომერი დავით ბაქრაძე გახლავთ, ხოლო პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ვანო მერაბიშვილია. სიაში სულ 155 კანდიდატი არის, რაც შეეხება მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატებს, ისინი 73-ვე ოლქში არიან წარდგენილები. სიის პირველი ათეული ასე გამოიყურება: ბაქრაძე დავითი, ცისკარიშვილი პეტრე, Baramidze Gheorghi, Bokuchava, Tinatini, Tevdoradze Gheorghi, Taktakishvili Chiora, Machavariani, Mihaeli Vashadze Gheorghi, Sakhvaelidze, Daviti da Sajaia Mariami. Tsas pirvelat sadeputato mandatistvis 25 da 22 tsris kandidatebi ibzoleben. Sis atheulshi mokhda studenta dasakmebis programis spikeri 25 tsris Mariam Sajaia, aseve 22 tsris Kokaia, Meri da Ismailova Samira. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს წარადგინა თავისი საარჩევნო სია. ეს მნიშვნელოვანი არის იმდენადაც, რამდენადაც თითოეულ ადამიანს, რომელიც არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიერ წარდგენის სიაში, ეკისრება განსაკუთრებული პასუხისმგებლობა იმისთვის, რომ მათ შეასრულონ ერთიანი სამთავრობო პროგრამა მეტი სარგებელი ხალხს. დღის ბოლოს ასევე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში საბუთები შეიტანეს ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლებმა. მათ სიაში სულ 157 კანდიდატი ყავთ, რაც შეეხება მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატებს. მათ 60 ოლქში ყავთ წარდგენილი მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები. ასევე საბუთები შეიტანეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში დღის ბოლოს სპორტსმენთა კავშირმა და სახალხო პარტიამ. ლეიბორისტულმა პარტიამ შალვა ნათელაშვილის ლიდერობით წარმოადგინა მებრძოლ პატრიოტთა ლაშქარი, რომელიც მზად არის შესაბამისი წინააღმდეგობა და ბრძოლა გაუმართოს მოძალადეობრივ რეჟიმს, დაამარცხოს ქვეყანაში კრიმინალური ოლიგარქების ფარფაში, დაამყაროს სოციალური სამართლიანობა და გაიყვანოს ქვეყანა განვითარების ახალ ეტაპზე. ეს არიან მებრძოლები, რომლებიც მზად არიან ემსახურონ საკუთარ ქვეყანას, საკუთარ ერს. სიაში ყავს 123 ადამიანი. მაჟორიტარები ყავს 4 ოლქში. ქალები რასაკვირველია ყავს და მე როგორც თავმჯდომარე ბუნებრივია პირველი ნომერი ვარ და მეორე ნომერი არის რუსეთის სიხარულზე. არჩევნებში მონაწილე 17 საარჩევნო სუბიექტმა წარადგინა ცესკო მაჟორიტარებისა და პარტიულ სიებს 6 სექტემბერს გაასაჯაროებს. განცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ცენტრალური საარჩევნო კომისია ქართული ოცნების ლიდერის განცხადებას ეხმაურება. ცესკო რეაგირების დარეშე ვერ დატოვებს საარჩევნო ბლოკ ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის განცხადებას, რომელიც მან 31 აგვისტოს ტელეკომპანია მეცხრე არხის გადაცემა მთავარ კითხვაში გააკეთა. აღნიშნულია ცესკოს განცხადებაში. განცხადების მიხედვით პოლიტიკური ლიდერების მხრიდან არარსებულ ფაქტებზე აპელირება და მსგავსი უპასუხისმგებლო დამოკიდებულება იწვევს საარჩევნო პროცესის მიმართ უნდობლობას და აუარესებს საარჩევნო გარემოს. ბიძინა ივანიშვილმა გადაცემა მთავარ კითხვაში განაცხადა, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის შენობა დაიხურება ერთიან ორი საათით და მოხდება უწყისების გადაწერა, როგორც ეს ადრე ხდებოდა. თუ ასეთი ხელისუფლება გააგრძელებს, თუ ასეთი ხელწერით გააგრძელებენ, რა თქმა უნდა ყველაფერზე წავლენ ეს იმენ. ცესკოს შენობა დაიხურება ბოლოს ერთი საათით ან ორი საათით, ან შეაჩერებენ, როგორც წინარჩენებზე შეაჩერეს, გადაწერენ უწყისებს, გამოყრიან თქვა ჩვენი კომისიის წევრებს და ესე შემდგომ. და გამოიტანეთ და დადებენ შედეგებს, რასაც წინასწარ ოცნებობს. სააკაშვილის ოცნებები დავარქვიმე მაგას, ისიც გაყალბებული ოცნებები, რაღაც 55% თუ რაღაცას რომ იწერს. აი ეხლა უნდა მოახერხოთ ჩვენ
და მათ უნდა ვაჩვენოთ, რომ არაფერი არ გამოუვათ. სატელევიზიო ეთერში გაჟღერებული ზემო აღნიშნული განცხადება საფუძველს გვაძლევს ვივარაუდოთ, რომ სახმიკოს საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობის არცოდასთან მომავალ შემსგავსი გაუგებრობის თავიდან ასაცილებლად თავაზობთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, მობრძანდეს ორ შაბათ 3 სექტემბერს ცესკოში და უშუალოდ გაეცნოს საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობას. Prezidenti Anakliaši, Anaklia Romasa Džerkidev, Sopli status jau spirval sajarta šeriso biznes forums, mas pinslovs forumis trahnam da prezidentba počim šerne blubes čau gara sapucoli. Androm de forumze dasreba sašolibas aracilev dren mecxriars, ahla guram rogavas tan ševit gopt mua kherkatu ara mešeno baši šehceva. Erti ori. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით ანაკლიაში, სადაც ჟურნალისტებს მიუხედავად დაპირებისა არ მოგცეს შიგნით კურორტო ზონაში შეჭრის საშუალება, თუმცა მეტ მაშინებენ ზუსტად ამ წუთებში გაიხსნა გზა. რამდენიმე წუთის წინ ჩართვის დაწყებამდე ჩვენთან აქ შეჭერდა პრეზიდენტის პრესსამსახური ნათია ბანძელაძე, რომელსაც ჩვენ დღეს ტელეფონითაც ვეთაუბრეთ და მისგან მივიღეთ პირობა, რომ ჩვენ შევძლებდით დღეს ანაკლიაში დაგეგმილი ღონისძიებების გაშუქებას და თავისუფლად დასწრებას. თუმცა პრეზიდენტის პრესსამსახურის პირობა არ შესრულდა, რადგან აქ პატრულის საშუალებამ ჩვენ გვითხრეს, რომ მათ ჰქონდათ დავალებული, რომ მეცხრე არხის მანქანები ამ ტერიტორიაზე არ შესულიყო. რაც შეეხება დღეს აქ გამართულ ღონისძიებას, პრეზიდენტმა მოინახულა ანაკლიაში შემდგარე ტერიტორია, სადაც უცხოელი ტურისტები აპირებენ, რომ დააბანდონ ახალი ინვესტიციები და მშენებლობის დაწყების ხელშეკრულება გაფორმდა სწორედ რამდენიმე წუთის წინ, როგორც ჩვენ პრეზიდენტის პრესსამსახურმა განგვიცხადა. დღეს ჩვენ ვიმყოფებოდით ანაკლიაში, სადაც ჩვენი ინფორმაციით უნდა დაწყებულიყო ბიზნეს ფორუმი, ანაკლიის ბიზნეს ფორუმი, რომელსაც როგორც ორგანიზატორები ავრცელებენ ინფორმაციას, სპეციალურ ინფორმაციას მხოლოდ YouTube-ის საშუალებით, დაესწრებიან უცხოელი ინვესტორები, ძირითადად ევროპელები, თუმცა ჩვენ დღეს შევხვდით მხოლოდ აზიელ ინვესტორებს, რომლებიც აცხადებენ, რომ მათ ანაკლიაში არსებული გარემოს წოდა აპირებენ, რომ აქ ინვესტიციები ჩადონ, თუმცა ასევე აღნიშნავენ, რომ მოლაპარაკები მე ამ დროის მიმდინარეობს. ჩვენ გთავაზობთ იმ კომენტარს იმ ინვესტორებს, რომელმაც ასევე დღეს პრეზიდენტთან ერთად რამდენიმე წუთის წინ ხელი მოაწერა ახალ მშენებლობის დაწყებას. აქვარ იმიტომ, რომ ფორუმს დავეს, რომ განვიხილოთ სხვადასხვა პროექტები. ჩვენ პრეზიდენტთან ერთად დავგეგმეთ ახალი პროექტები და ანაკლიაში ინვესტიციების განხორციელებას ვაპირებთ. განმუხურის მიმდებარე ტერიტორიაზეც ვიწყებთ ახალ მშენებლობას. ამ დროისთვის პრეზიდენტი იმყოფება ანაკლიაში, ჩვენ ასევე რამდენიმე წუთის ხვდით სოფლის მეურნეობის მინისტრს ზაგოროზიას, რომელმაც ჩვენთან საუბრისას აღნიშნა, რომ დღეს ბიზნეს ფორუმი არ გამართება და ბიზნეს ფორუმი ხვალ აიღებს სტანაკლიაში, თუმცა მე კიდევ ერთხელ გავმეორდები და ვიტყვი, რომ YouTube გაავრცელა მხოლოდ ორგანიზატორმა სპეციალური ვიდეო, ასე ვთქვათ, მიმართვა, სადაც ორგანიზატორი ანი წითლიძე, საკრებულოს იურისტი, რომელიც ამ ორგანიზებას უწევს ბიზნეს ფორუმს, აღნიშნავს, რომ სწორედ დღეს უნდა დაწყებულიყო ფორუმი და სწორედ ამიტომ ჩვენ აკრედიტებდით დღის განმავლობაში საკურორტო ზონაში შეღწევას. უცნობია ჩვენთვის მიზეზი, თუ რატომ აგვეგზავნა ზოგადად მეცხრეარხის ჟურნალისტებს ამ ადგილზე მუშაობა. ჩვენ გთავაზობთ იმ კადრს, როცა პოლიციის თანამშრომლები არ გვაძლევენ გადაადგილების საშუალებას. მათ მოგთხოვეს ერთ-ერთ შემთხვევაში, რომ წარგვედგინა პრეზიდენტის ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, სპეციალური საშვი, რომელიც ჩვენ იმ დროისთვის თან ჰქონდა, თუმცა მიუხედავად ამის მათ UR-ს უკვე საკუთარი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტა არ შეცვალეს და ჩვენ შიგნით შეღწევის საშუალება არ მოგცეს. ეს არის სასტუმრო, სადაც ბიზნესმენების ნაწილია, ასე ვთქვათ, დაბინავებული. უკაცოდ ყველა მანქანა გაუშვით ჩვენს გარდა, ჩვენ რატო არ გვიშვებთ? აღარეთ აკმაყოფილება. მარტო შინაგან საკუთა სამინისტროს პრესენ, თუ რამე გაინტერესებს? ყველა მანქანას უშვებთ, თქვენ ჩვენს გარდა ყველას უშვებთ და რატომ? შვიდობა, გავარდი. სამშენებლო საქმეებიდან და ყველა რამდენიმე მანქანა გავიდა ჩემს გარდა და რამდენიმე მიდის დამოყურებს გარდა.
Calmuhurși țaval, mașii tu șeai zleba. Tu șeai zleba, rușa videt. Rătu gamo, tot camera. Imi tot vesea, că erzu sacut treba. Tiec? Da. Jurnalistul, acreditație, sumi sunt, ce mă s-a luat? Mă, s-a acreditație. S-a ieri. Marcus, prezidentul administrației, da, ca ce unul. Acreditația îmi tchove, da, Marcus, acreditația prezidentul, agar, administrației, acreditație. Ce gizlați, da, iot. Nu, trat auto, trat. Ratom? Mizezi? Ara, prosto, isi, mizezi, ratom. Acreditația am trăvit de mogi. Camorte, camera. Acreditația am trăvit de gata. Ne, me patronim, zane bisumi sot. Tu an mitxai, acreditația is garishe. Ho, vechla ragi inda shem interviu da, mis mas kho ar miqeb rakve ma reklamas. Interviu tser, magram. Ho, tken me mitxai, rom acreditația ar konda. Me gachvene to maqs acreditația 2012 tsilits. Datarebuli da ar. Akaur shemoslis nebartva gak. Prezidentis shen gak nebartva ukasro es prezidenti chamodis ar bin me arvis 6 adze me arvis biznesmenebtan shekhodra me mak uplebaro da gatovebi territoria imito me var datsvis tanamshromeli akavor tkhov davto territoria me patrones umisot veravis ver shemoushib jurnalist mizeze nebismier jurnalist mizeze me patrones gagvasaubret tu sheizleba tkhov davto territoria da patrones davto es territoria telefonis nomeri momtset ara Chuan shevetsdebit rom Anaklis pirlo saertashoriso biznes forumta dakavchidebit momovalshi moipovot informatsiebit tumsa minda gitkhat rom chuan satelefono zrebs sakrebulot yuristi romelis am organizebis organizatoria ar patkhobs tumsa randomime tsutis tsin soplis zorneobis ganvitarobis minis mazazagoriam piroba mogtsa rom khval amgonizbas chuan gashukebt da tsinagde tu es ase ar moxteba zazagoroziam aghrishna rom is zadaris sajabodishi moipados Tidi matluba pertapere tashi guram rograva saubrobda. Anakliashi prezidenti Ozurgretidan chavida sopel shebukmetchi gamartul shekhvadraze dasrobis sasholeba armises metsxre arxis dadamgheb jgrupeb telekompaniis guris biurobis jurnalistebis soplamde randomime kilometrshi samartaldamtsolebma gaacheres. Shemdeg isini sopel qviriqetdan ushishrobis samsakhuris tanamshomlobis metval qureobis kvesh iqnen da darkvuli periodis ganmalobashi gadaadrilebis sasholeba arkonda. 15 tsutian shekhvadraze adgilobrobs sartashulma Ozurgretis majoritarobis kandidati Ramaz Nikolayshvili Rodrina, de Naționalul Moțrobis, Sarceanu, programa Gazna. Radomica, ta da mine bi sahle v takvari, si nahteba. Komentari? Vai, nećemo hodit, prezident sanjiš še sahle. Ne, ja me vrčio, Shromit. Rasa kitkhebi da gani. Vinç amugiqona, vinç shekriba takertiat. Gamgebelba soplis. Sam gamgebeli vineris sakhel da. Dato jabua. Chven vart natsionalobi da isa shekhodris san dagazrobit miudivart rom sheugebot chvens prezidents. Gamshit natsionalia. Ratkma unda es rats samshoblo uqvars da tavis avtori is arakvea prezidentis siqvarulit midis ro tavis prezidenti asakhel Scoli, Konda informacija mi stava bazero, mi gegmo da karko uli tipi zvoni zebebi, isev, hel sahelu su plebo trebi da gamo su uli informacija. Romelic je tmanj tam paralelur, ovaj se gresi tkot, formači o, da romelic savara udot, hasusom savara udot, tu da čevde boda hel su plebo, še li boga hor cijele boli. Mačoli si guli smo boda, ori sektembristvis, ca finanso policijs, aktivoba, mecxiarchis, cine avdek, ეს არ იქნებოდა მეცხრე არხის გაჩერების მცდელობა, ეს უნდა ყოფილიყო მეცხრე არხის ასე ვთქვათ შეფერხების მცდელობა და ის იქნებოდა ჩვეულებრივი გეგმიური შემოწმებასავით
დაახლოებით ის რაც მოხდა 2001 წლების დასაწყისში რუსთავი ორის წინააღმდეგ. აი ესეთი რამ იგეგმებოდა. რამდენად შესრულებადია და რამდენად მოხდება ამის განხორციელება, ახლა ამ სიტუაციაში მე უგეჭვებარ. ეთერში ახალი აქვს თბილისის მერიამ კოალიცია ქართულ ოცნება შეტრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონის შესაბამისად 29 სექტემბერს თავისუფლების მოედანზე მანიფესტაციის გამართვის თანხმობა მისცა. ამასთან დედაქალაქის ხელისუფლება მიზენ შეუწონლად მიიჩნევს 23 სექტემბერს ცენტრალურ მოედანზე ბერა ივანიშვილის კონცერტის გამართვას. უარისთმის მიზეზად კი მუნიციპალიტეტი ტრანსპორტის მოძრაობის შეფერხებას ასახელებს და განმარტავს, რომ შეფასე ქართულ ოცნებას კონცერტის ჩასატარებლად სხვა ნებისმიერი ადგილის გამოყენება შეუძლია, სადაც მას უბრალოდ მსმენელთა თავშეყრა ტრანსპორტის მოძრაობას არ შეზღუდავს. ჩვენი მხრიდან დასაკვირველია გადაწყვეტილება საბოლოოა, თუმცა ამ შემთხვევაში კატეგორიულობას ადგილი არ აქვს. აქ საუბარია ჩვენი მხრიდან ალტერნატივაზე, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ. თბილისში ნებისმიერ ადგილას არის შესაძლებელი ამ კონცერტის ჩატარება, ოღონდ არ შეიზღუდოს სატრანსპორტო მოძრაობა. თუ თქვენ გაიხსენებთ და ერთად გავიხსენოთ, არცეთი კონცერტი არ ჩატარებულა თავისუფლების მოედანზე, თუ არ არის სახალხო რაღაცა ზეიმი, ხო? ანუ არცეთი სოლო კონცერტი არ ჩატარებულა, მან სწორედ იმის გამო, რომ არ შეიძლება ქნას გადაადგილების შეფერხება და მით უმეტეს დღეს, როდესაც ისით რომ 6 ადგილას საკვანძო ადგილას მიმდინარეობს დღესდღეობით სარეაბილიტაციო სამუშაოები. ნაციონალური არხები ბერა ივანიშვილს სარეკლამო ეთერის ყიდვაზე უარსეუბნებიან. ტურნეს ორგანიზატორის თათია ხელაიას განცხადებით, ბერას წარმომადგენლებმა რუსთავი ორ საზოგადოებრივ მაუწყებელს და იმედ სარეკლამო დროის შეასყიდვის მიზნით მიმართეს, თუმცა მათ დაუსაბუთებელი უარი განაცხადეს. სარეკლამო დაკვეთის მიღებაზე ასევე უარი განაცხადეს სხვადასხვა კერძო სარეკლამო კომპანიებმა. თათია ხელაია აღნიშნულ უარს პოლიტიკურ მოტივს უკავშირებს და განმარტავს, რომ ბერას კონცერტები სხვადასხვა ქალაქებში კვლავ გაგრძელდება. თქვენ იცით, რომ ნებისმიერი ტურნე საჭიროებს შესაბამის საინფორმაციო და სარეკლამო კამპანიის წარმოებას. ჩვენ სარეკლამო დროის ყიდვის თხოვნით მიმართეთ ნაციონალურ ტელემაუწყებლებს, რუსთავი ორს, იმედს და საზოგადოებრივ მაუწყებელს. საინტერესოა საზოგადოებრივი მაუწყებლის პოზიცია, რომელიც თითოეული ჩვენთაგანის მიერ გადახდილი ფულით ფინანსდება და მათი პასუხიც ასევე ანალოგიური უარგუმენტო უარი იყო სარეკლამო დროის ყიდვაზე. ხმაური იყო დღეს ქუთაისის საქალაქო სამმართველოსა, სადაც ქართული ოცნების აქტივისტები იყვნენ შეჭრებილი კოალიციის აქტივისტების სამმართველოსთან მათი ორგანიზაციის წევრის დელა გოშაძის შესახებ ინფორმაციის მოპოვებას ცდილობდნენ. ქართული ოცნების წარმომადგენლების ინფორმაციით, დელა გოშაძე დღეს დილით საკუთარი სახლიდან უცნობმა პირებმა წაიყვანეს. მოგვიანებით ქუთაისის საქალაქო სამმართველოში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატი რევაზ თოფურიძე შეუშვეს, რომელსაც განაცხადეს, რომ გოშაძე გენერალური ინსპექციის მიერ არის დაკავებული და თბილისშია გადაყვანილი. როგორც ირკვევა, გოშაძე ფილი პოლიციელია ქართული ოცნება მომხდარს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ტერორიზმის მცდელობა დაფასებს. მოვედით და კაცი არის ფაქტიურად გატაცებულია. ის მე რას მე აიმის გარკვევა გვინდა და კარებს არ ვიღებენ და ეს ფაქტია. უკვე ჩვენთვის ცხადია, რომ ეს არის მილიციის საყვანილი, რა თქმა უნდა უკანონოდ. დილი წაიყვანეს, გამოუარეს შავი ჯიპით. და არ ვიცით ახლა სად არის. ახლა შეუშვეს ადვოკატი, სანამ ყვირილი არ დავიწყეთ ახლა. თუ თავშეკავებაც უკვე ძალიან გვიჭირს ჩვენ. მიღებული ინფორმაციის საფუძველზე შევიტყვეთ, რომ ეს პიროვნება გელა გოშაძე გადაყვანილი იქნა თბილისში, ვინაიდან გენერალური ინსპექცია განახორციელა პიროვნების დაკავება და დღეს მდგომარეობით ეს პიროვნება, როგორც განმარტეს ქუთაისის საქალაქო სამმართველოში, არ იმყოფება ქუთაისში და გადაყვანილი არის თბილისში. ფეანღამით ნინოწმენდის რაიონში ქართული ოცნების აქტივისტი ლევან ბარდანიანი ჯერჯერობით გაურკვეველ ვითარებაში დაიტარდა. თვითმხილველების განცხადებით, ბარდანიანი ნინოწმენდის მუნიციპალიტეტში დაიბარა, შემდეგ კი პოლიციის მანქანით სომხეთის საზღვრის მიმართულებით წაიყვანეს, რის შემდეგაც ის არავის უნახავს. ამ წუთებში ოჯახის წევრები და კოალიცია ქართული ოცნების წევრები აქციის დამართვას აპირებენ. გარგულია პიროვნება ქართული ოცნების ხარდაჭერი ლევონ ვარდანიანი, რომელიც დაიბარეს გამგეობის შენობაში, გამგეობის შენობიდან გამოვიდა, ჩასვეს პოლიციის უფროსის მანქანაში, ამის შემდეგ წავიდნენ საბაჟოს მიმართულებით, სომხეთის საზღვრის მიმართულებით, მას მიყვებოდნენ ჩვენი ხარდამჭერების მანქანები, რათა ენახათ რაში იყო საქმე, მაგრამ პოლიციის უფროსმა, რომლის მანქანაშიც ჩვენი ორგანიზაციის ხარდაჭერის და მოახერხა გაქცევა და დღემდე უცნობია სად იმყოფება ეს ადამიანი და რა მდგომარეობაშია ის.
Santradis majoritari deputatobis kandidatma Akhiraladzem dges sopelezershi Merab Verulashvili sacharobel sakhshi kartuli otsnebis dabi daxsna soplis mosakhleoba Galadzes arsebul problemebze eseobra tavat majoritarobis kandidatma ti mosakhleobas tavisi samokmedo programa daatsno. Chemi survilit, chemi deva goblobit, mivire gadatsvatileba ro sakhli dametqo. Kartuli osnobisat. Khelisupleba romeli tzakhis. Avashenet. Azo. Gzebi gaviqvanet, shenebloba, bumia shenebobis, chveni soplis magalitses ari gzno. Chventan araferi ar gaketebuli. 20-25 tseli ak sakhlits ara shenebula. Tu kvinme rames ashenebs, isits an saberdznetidan, turketidan, rusetidan gamogzanetuli. Es aris da es. Bolo 9-10 tselis ganmavlobashi samtvedis rayonshi araferi ar gaketebula, araferi ar shekhnula. Rats iqo isits daingra khalki gaubedurebuli, gatatakebulia. Mușeuari, zândi de molodin da, zândi de muftia, calci zălian de imedi gătita, bătoni bizină Ivan Ișunis politicașe, osplismeri, da, imedeb sauțsilebrat, titaul mocala, care titaul ojaf caumat. Sapul Mergevis Mosahloba Shechtor, coaliția Cartoliot, nu bisa ceris majoritari deputatobis candidati Manana Gobahidze, misir Ranshade Gobahidze Mergevelebs, coaliția Helisuplebași Moslișem, de comunaluri, da, de sahade Bishemțile, Bashepirta. Rodesats modian da meubnebia rom ai ukan unda daubrunon imitor rom es adamiani romova daafasebs glers da am gaciroulebs mihedars es molodini maks povides khelisuflebis nebismeri zaromadgeneli da isin zalyan kargat aukhsnian rato marunda daujiron khari natsmozraobas da rato munda miszekhma bloks bizina ivanishvili kartuli osdeba Cartulii ăsta nu bizurdi de l-mhardam, ci ăsta nu bizurdi de pisic, uri andarist, ori bitai, murfen, malhaș, ci ăsta nu bizurdi, ăsta nu bizurdi, mama, dați mașini, mi-i dat roțai, scoaliții, mai surit, cucea și idra. Mai surit, mi-au dat chat, mi-și am trovat și George, ăsta nu bizurdi, pehis, m-am trovit, dai, murfen, cartulii ăsta nu bizurdi de ștabis, ah, da, zădul, ptai și vara, udu, bănru, malhaș, George, ăsta zeț, ola, poliții, stanem, șumbre, magana, horțiris. Magazia este ținut de chida, ichidan, am uvidnen. I clinica Gulis țin e cam mancană. Da, e chitan cam movida ori Adamianita, ac movid nencem ta. Da, me și dame mucrelen, razegat și eu, da, mocta hauto, pex, me ori ce rog naho, ce ați mugli. Es Adamian de Birman, sau ar audot poliții stan șomlebi, romlebiț, nebismier, nebas, asruleben, dau picreblat. Mă șevurați cu pasarvaga ne barcers, magra mi s-a dat mie aris carcaului gupi, romlebiț, angari s-a ruțeven, taviant, s-a zugat de ebri, a s-a zugat de lobas. Cristian Democrat, binaționalul Rimotrobis, majoritari deputatobis, candidatul debate și țoven, amișe să hăb, interrigoliem, geaba sa mușiem de Cezar Gabuniem, prime time, presclub și danăț hăd. Smatit met Cristian Democrat, Rimotrobis, majoritari deputatobis, candidatul sacutar oponent de ptandar, ulit, it hobier, tromozet, halisuplebis, arma madrele, ma pasuhium de gaster. Presul rigoliem, ahnișnorum, halisupleba, da și nebulie de oponent de ptandar, sa zăd de băsta, nurtier to băsta urbis. Მოუწოდო ხელისუფლებას. Სასტრაფოდ მიიღოს გადაწყვეტილება და დაიწყოს წინასაარჩევნო დებატები მაჟორიტარ კანდიდატებს შორის. წინააღმდეგ შემთხვევაში არჩევნების დამთავრების მეორე დღესვე ჩვენ შესაძლებელია ლეგიტიმურობა დავაყენოთ ეჭქვეშ თუ კი აღმოჩნდება რომ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატები გაიმარჯვებენ საარჩევნო ოლქებში. მიმართავ ნაძალადევის რაიონში დეპუტატობის კანდიდატს ნაციონალური მოძრაობიდან ბატონ სამადაშვილს რომ მე ვიღებ მე ნებისმიერ ეთერში ნებისმიერ აღზე ნებისმიერ ფორმატში მზათავარ რომ მასთანეთად მივიღო მონაწილეობა დებატებში. Cristian Democrateul Mozrobis, majoritari candidatebi aqareshi dges partiis liderma Gheorghe Targamadzem daasakhela khuluši parlamentis mandatistvis Rakhameladze umaghesi sabjosistvis Robert Khozrevanidze ibrzoleben. Shuakhavs deputatobis candidatebi Shota Jibladze da Nurzar Putraradze arian Nargujan Natashidze Kedashi parlamentis deputatobis candidatat kholo Nadezhda Jabnidze umaghesi sabjos candidatat daasakheles. Khalvachauri Shukhri Turmanidze da Zaza Shashikadze Kobuletshi Tamaz Bakuridze da Nurzar Bajelidze Batumis majoritari candidati parlamentshi Irakli Naradidze, holo umaghlesi sabjosvis aqaris partiis khamzghoneli Nia Sosidze dasakhelda. Akhali pretsendentebi masobrivat namdulash me tsagekitkhavs aqaris mosakhleobas ავტონომიურ რესპუბლიკის მოსახლეობას უნდა ჰქონდეს შესაძლებლობა დემოკრატიის პირდაპირი განხორციელების და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი უნდა ირჩეოდეს აჭარაში და არ უნდა ინიშნებოდეს ფაქტობრივად ცენტრიდან.
მთავარი პრიორიტეტი ჩვენთვის არის ადამიანი. მისი უფლებების დაცვა, კონკრეტულად საკუთრების უფლების დაცვა, იმ უფლებების რეალიზება, რაც დაკავშირებულია განათლების ხელმისაწვდომობასთან, ჯანმრთელობის ხარისხის გაუმჯობესება და ხელმისაწვდომობასთან, სოფლის მეურნეობის განვითარებასთან დაკავშირებულ საკითხებზე ჩვენ ამ კუთხით მუშაობა დაწყებული გვაქვს. ქუთაისში გუმათის დასახლებაში აფხაზეთიდან იძულებით რადაადგილებული 30-მდე ოჯახი ამორტიზებულ შენობაში ყოველგვარი საყოფაცხოვრებო პირობების გარეშე ცხოვრობს. ოთახებში წყალი ჩამოდის, რა უმართავია საკანალიზაციო სისტემა და შენობის ინფრასტრუქტურა. აღნიშნული ოჯახებისთვის პარტია თავისუფალი საქართველოს საცხოვრებელი ფართების გადაცემას ითხოვს. პარტიის ქუთაისის ოფისის ხელმძღვანელის რობი წულაიას თქმით, ადგილობრივ თვითმმართველობას გააჩნია ალტერნატიული საცხოვრებელი ფართები, რომელშიც შესაძლებელია, რომ რაოსაძლის პირობებში მყოფი დევნილები შეასახლოს. ეს ამორტიზირებული, ისეთი ამორტიზირებული, რომელიც რემონტს და შეკეთებას არ ექვემდებარება და ხელისუფლებიდან ვითხოვთ, კეთილი ინებონ. გამოთავისუფლებული აქვს სასტუმრო თბილისში ადგილები, გამოთავისუფლებული აქვს ადგილები საღორიაზე აშენებულ სასართულიანში და ასე შემდეგ სხვადასხვა შენობებში. ძალიან ცუდ პირობებში ფანჯარა დამპალი, ერთ ოთახში გვაქვს ყველაფერი, საძინებელიც და საჭმელსაც ერთ ოთახში ვაკეთებ, ძალიან ცუდ პირობებში ვარ და გადასვლა. ეთერში ახალი ექვსე საქართველოს პრემიერ-მინისტრი გორის ცენტრში მიმდინარე სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობას დაეცნო ქალაქის იმუბანში, სადაც სარეაბილიტაციო პროცესი დასასრულს უახლოვდება. მერაბიშვილი ადგილობრივ მოსახლეობასა და მშენებლებს დაესაუბრა. პრემიერის შესრულებული სამუშაოების ხარისხით კმაყოფილი აღმოჩნდა. პარალელურად ვანო მერაბიშვილმა გორის ციხის რეაბილიტაციის გეგმებიც განიხილა. სამუშაოების შესახებ ინფორმაცია, რომელიც უახლოეს მომავალში უნდა დაიწყოს, მინისტრთა კაბინეტის ხელმძღვანელმა არქიტექტორებისგან მოისმინა. ამშენებული იყო, აი ეს ამოშენებული იყო. აი ეს კაი გამომიდა რა. რა ძველი იყო, კარგი, ეს კარგი გამომდა. აი ეს ამ როგორ. ეს ბალკონი ძველი იყო? ხო. ჰა? ეს ბალკონი ძველია. ეს მარტო ის ხო. როდქო იყო ვერცხლისფრად ჩენებელი და ძალიან აჭყედა და დაიწმინდა ეს იყო ყველანაირი ის ის. ეს იქნება რაკეთებული. ახლა ჩვენ კიდევ ერთხელ უბრუნდებით პანტისის ხელობას, იქ ამდრომდე არ დაურძალავთ გარდაცვლილები ხელობაში ახლაც ელოდებიან, როდის გადასცემს ხელისუფლება მათ ცხედრებს. მეცხრეართან ადგილობრივები ყვებიან, რომ ზოგიერთი მათგანი რამდენიმე დღის წინ ხელისუფლების წარმომადგენლებმა თავად წაიყვანეს ხეობიდან. რას უყვებიან ხეობის მაცხოვრებლები ჩვენ ჟურნალისტებს, ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ პანტის სატელეფონო ხაზზე გიორგი მანჯავიძე. გიორგი, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. სოფო, პირველ რიგში სანამ დეტალებზე ვისაუბრებ, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ჩართვა და კადრები, რომლებიც აქ გადავიდეთ თავის ინტერვიუებით, არ გამოდის იმის გამო, რომ აქ მობილიზებულია ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდები, მხარდამჭერები, რომლებიც ყველგან დაგვდებენ, სადაც მივდივარ, ფიზიკურადაც გვემუქრებიან და ფაქტიურად გვიშლიან ყველაფერს, შეხელს არ გვაჩერებენ არც ერთ ადგილას. რაც შეეხება საფლავებს, აქ არის 7 საფლავი, რომ წესით ცხედრები, როგორც ადგილობრივებმა განგვიცხადეს, მზის ჩასვლამდე უნდა დაეგრძელოს, თუმცა როგორც ჩანს ამ დრომდე ცხედრები არ არის გამოწონებული ოჯახში. ოჯახის წევრები საერთოდ არ საუბრობენ, დახურულია მათი კარებები და კამერების საერთოდ თავს არიდებენ. აღსანიშნავია ის, რომ სოფელში მოსახლეობას განუცხადეს ისევე ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდებმა, რომ ამ ცხედრებს არ ასრულებენ იმის გამო, რომ ხეობაში მყოფებიან ჟურნალისტები და მათ საერთოდ კამერით ამ ყოველფრის გადაღება. რაც შეეხება თავად ლაფანკურის ოპერაციის დეტალებს, აქაური მაცხოვრებლები ღიად საუბრობენ, პრინციპში ყავს რამდენიმე ადამიანი ფარულად ჩაწერილიც, არის ზოგი, რომელიც ღიად პირდაპირ კამერის წინ საუბრობს და პირდაპირ ხელისუფლებას ადანაშაულებენ ამ ბიჭების სიკულში. გიორგი, რაც შეეხება მონათხრობს იმის, ადგილობრივის მონათხრობს იმის შესახებ, რომ ხელისუფლების წარმომადგენელმა თავად წაიყვანა რამდენიმე დღის წინ ეს ახალგაზრდები სოფლიდან. დიახ, ჩვენ რამდენიმე ადამიანს ვესაუბრეთ ხეობაში და აბსოლუტურად ყველა ერთი და იგივე ვერსიაზე საუბრობს, ერთი და იგივე ამბავს ყვება, ყვებიან იმას, რომ ამ ადამიანებს, ну, რატომ უნდათ ეგ ჯაჯრობით უცნობია, უნდათ რუსეთში გადასვლა, ყვებიან იმას, რომ ხელისუფლების წარმომადგენლებმა მათ შესთავაზეს გადასვლა სწორედ ლაფანყურიდან და ლოპოტას ხეობიდან რუსეთში და ამის მერე დახვდნენ მათ, მოუწყეს ჩასაფრება და უბრალოდ დახოცეს.
დიდი მადლობა პანდისის ხეობიდან ახალი დეტალებით გიორგი მანჯავიძე საუბრობდა ჩვენ ამ თემას მთავარ გამოშვებაშიც დაუბრუნდებით მანამდე კი ქუთაისის ცენტრალური მოედნიდან სულ რამდენიმე კილომეტრში ლესელიძის ქუჩაზე მცხოვრები დევნილები უკვე წლებია გაუსაცლის პირობებში ცხოვრობენ სასტუმროს ყოფილ შენობაში ათეულობით ოჯახი სახელმწიფოსგან მიტოვებულია ნესტიანი და ვიწრო ოთახები შენობაში ჩამავალი წყალი ანტისანიტარია ქვეწარმავლები და სიღარიბე ეს არის მათი ყოველდღიურობა უკვე 20 წელია სასტუმრო ხვამლში მცხოვრები დევნილები ერთი და იგივე პრობლემებს ებრძვიან შენობის 7-ვე სართულზე წყალი ჩამოდის უწესრიგებელი საცხოვრებელი ფართები და ანტისანიტარია ხვამლში ცხოვრებას გაუსაძლის ხლის დევნილების უმთავრესი პრობლემა უმუშევრობაა უღარიბესი ხალხია ძალიან არა აქვს საშუალება ეხლა პურზე რომ მარტო ადამიანი გადადის მარტო პურზე და ისიც ამ დროს ეს უკვე ყველაზე მეტი საშინელება არის ესეც საძებარი არის ესეც დასათვლელი არის არიან ახალგაზრდები მაგრამ სამუშაო არ აქვთ პაპიროსის ფული არ აქვთ დემნილი ოჯახები სასტუმროს ყოფილ შენობაში საკმაოდ ვიწრო ფართებში ცხოვრობენ აქ ერთ ოთახში სამზარეულოც არის მისაღების და საძინებელიც ორი ვარ ჩემი და ჩემი შვილი აქ ვამზადებ, აქ სადილობ და აქ ბზინავს. არაფერი ძალიან შეზღუდული ვარ. ჩემს ახლი 6 ოთახი იყო, აქ 1 ოთახი მოუწესრიგებელი ელექტროსისტემის გამო შენობაში რამდენჯერმე ხანძარიც გაჩნდა. არც საკანალიზაციო სისტემა არსებობს, რის გამოც წყალი პირდაპირ დერეფნებსა და შენობის უკანა მხარეს იღვრება. საკანალიზაციო სისტემა არის ძალიან ცუდი. ზევიდან წყლები იღვრება ყველავე ესე იგი ანტისანიტარია თითქმის ყველა ოჯახში. ეს კიდე ემატება ეს სიბინძურე, მერე კოღო, ბუზი, ყველაფერი დაჟე ქვეწარმავლები იყო აქ. შენობის სახურავზე რამდენიმე წლის წინ კომპანია ბილაინმა სატელიტური ანტენები დაამონტაჟა, რის შემდეგაც მოსახლეობა ანტენების გამოსხივების გამო თავის ტკივილებსა და წნევებს უჩივის. წესნაზის დახმარებით ძალისმიერი მეთოდებით იქნა ეს ანტენა ზევით ამოტანილი და დადგმული გვაქვს საფუძვლიანი ეჭვირა სწორედ ამას უკავშირდება შემდეგ მთელი ჩვენი აქ მაცხოვრებელი ხალხის თავის ტკივილები რაღაც ძალიან მოიხშირა ამან ფეხის ტკივილები ახალგაზრდები და მოხუცები ერთნაირად განიცდიან ამ ტკივილებს და აგრეთვე აქვთ მაღალი წნევები გულისრევის შეგრძნებები სასტუმრო ხვამლში მცხოვრები 70-მდე ოჯახი სახელმწიფოს კუთვნილი ფართების დაკანონებასა და ელემენტარული საცხოვრებელი პირობების შექმნას თხოვს თუმცა არაერთი მიმართვის მიუხედავად 20 წლის განმავლობაში მათთან დასახმარებლად ჯერ არავინ გამოჩენილა. დატომ წყვეც ოფიციალური ერევანი უნგრეთთან დიპლომატიურ ურთიერთობას ამას რეკლამის შემდეგ შეიტყობთ. მოძებნე და შემოგვიერთდი Facebook-ზე. საძიებო ველში აგრიფე მეცხრე არხი. გადადი ოფიციალურ გვერდზე და დააჭირე ღილაკს კონძოს. აქ დაგხვდება ოპერატიულად განახლებადი ახალი ამბები, სიუჟეტები, გადაცემები და ანონსები. აქვე შეგიძლია უყურო პირდაპირ ეთერს და ათვალიერო ფოტო და ვიდეო არქივი. გაეცნო ჩვენს ორგანიზაციაში არსებულ ვაკანსიებს და გამოგზავნო აპლიკაცია. ეთერში ახალი აქვს და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები ოფიციალური ერევანი უნგრეთთან დიპლომატიურ ურთიერთობას წყვეთ. სომხეთის გაღიზიანება უნგრეთში სომეხი ოფიცრის მკვლელობისთვის ნასამართლები აზერბაიჯანელი სამხედროს რამის საფაროვის დათავისუფლებამ გამოიწვია. ბუდაპეშტიდან დამნაშავის ექსტრადირება ბაქოში გუშინ მოხდა. პრეზიდენტ ალიევის ბრძანებით რამის საფაროვი გუშინ ვერ შეიწყალეს 2004 წელს ჩადენილი მკვლელობისთვის მას სამუდამო პატიმრობა ჰქონდა მისჭრილი. ბუდაპეშტის ოფიციალური განცხადებით აზერბაიჯანელი სამხედროს ექსტრადიცია სტრასბურგის კონვენციის საფუძველზე მოხდა. ერევანში უნგრეთის საელჩოსთან საპროტესტო აქცია გამართა, სადაც უნგრეთის დროშები დაწვეს. ოფიციალურად ვაცხადებ, რომ დღეიდან უნგრეთთან დიპლომატიურ ურთიერთობებსა და ყველანაირ ოფიციალურ კონტაქტს წვეთ. ამ ინციდენტთან დაკავშირებით ჩვენი პარტნიორებისგან ცალსახად სათანადო პასუხს ველით. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა მოსკოვის საგარეო ურთიერთობების ინსტიტუტში გამოსვლისას სირიის კრიზისზე განცხადება გააკეთა. ლავროვმა დასავლეთის სახელმწიფოები გააკრიტიკა და აღნიშნა, რომ მათ მხოლოდ საკუთარი გეოპოლიტიკური ინტერესები ამოძრავებთ. მისი თქმით, სირიაში ინტერვენციის საფრთხე იზრდება, რაც ქვეყნის სუვერენიტეტზე ცუდად იმოქმედებს. მოსკოვის აღშფოთება რამდენიმე დღის წინ შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებამ გამოიწვია. არძალულ იარაღს გამოყენების შემთხვევაში ბარაკ ობამა ბაშარ ასად საგარეო ინტერვენციით დაემუქრა. ლავროვმა ასევე განაცხადა
განაცხადა, რომ მხოლოდ სირიის ხელისუფლებაზე ზეწოლა არასწორი ქმედება, რადგან პარალელურად დასავლეთის ქვეყნებმა ამბოხებულებს საბრძოლო მოქმედებების შეწყვეტისკენ უნდა მოუწოდონ. Თუ დასავლეთის ქვეყნები ითხოვენ, რომ ოპოზიციამ ბრძოლა იმ დრომდე უნდა განაგრძოს, ვიდრე სამთავრობო ძალები იარაღს დაყრიან და გაიქცევიან, თუ დასავლეთი ფიქრობს, რომ ეს პრობლემის მოგვარების ერთადერთი გზა, მაშინ მე საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ ისინი სირიელი ხალხის ინტერესებს არიცავენ და მხოლოდ საკუთარი გეოპოლიტიკური ინტერესები ამოძრავებენ. აბსოლუტურად არარეალურია, რომ რომელიმე მხარის სამხრივი კაპიტულაცია პრობლემას მოაგვარებს. 13 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა ავღანეთში ნატო სამხედრო ბაზასთან მომხდარ ორ ტერორისტულ არც დარდასრულთა შორის 4 პოლიციელია 50 ადამიანი კი მძიმედ დაიჭრა. თვითმხილველები ყვებიან, რომ თვითმკვლელმა ტერორისტმა ვარდაკის პროვინციაში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზასთან აიფეთქა თავი. რამდენიმე წუთში კი სატვირთო ავტომანქანაც აფეთქდა, რომელშიც ბომბი იყო მოწყობილი. ადგილობრივები შიშობენ, რომ ტერორისტების რიცხვი მას შემდეგ კიდევ უფრო გაიზარდება, რაც უცხოელი სამხედროები ISF-ის პროგრამის ფარგლებში ავღანეთს 2014 წლისთვის დატოვებენ. დაგვენებული ბოდიში 50 წლის შემდეგ გერმანული ფარმაცევტული კომპანია რუნენტალი საჯაროდ ბოდის სიხდის. 1950-60-იან წლებში მედიკამენტი ტალიდომიდი ორსულთა ტოქსიკოზის სამკურნალოდ მრავალ ქვეყანაში გამოიყენებოდა. ტალიდომიდის გვერდითმა ეფერტმა მრავალი ახალშობილის დეფერტით დაბადება გამოიწვია. რამდენიმე თვის წინ დაზარალებულმა ავსტრალიელმა ქალბატონმა მედიკამენტის ბრიტანულ დისტრიბუტორის წინააღმდეგ მრავალ მილიონიანი სასამართლო პროცესი მოიგო. მედიკამენტი წარმოებიდან 1961 წელს ამოიღეს. კომპანიის განცხადებით სიჩუმემ ამ ხნის განმავლობაში ხანძლები შოკით იყო გამოწეული, მსგავსმა განცხადებამ დაზარალებულების გაღიზიანება გამოიწვია. მის ვენესუელა 2012-24 წლის მარია გაბრიელა გახდა. გვირგვინმა სამხრეთ ამერიკელ ლამაზმას გეგმები შეუცვალა. კონკურსში მონაწილეობის მიღებამდე მარია საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელებას აპირებდა, თუმცა ვენესუელის ყველაზე ლამაზი ქალის ტიტულის მოპოვების შემდეგ იგი მსოფლიო ტურნეს სხვა მისიით იწყებს. მარია გაბრიელას ასევე მის მსოფლიოს კონკურსისთვის მომზადება მოუწევს. სტატისტიკურად ყველაზე მეტი გამარჯვება მის მსოფლიოზე ვენესუელას აქვს მოპოვებული. დახლა კლავს საქართველო და ბათუმი, სადაც ჯგუფშინის კონცერტი იმართება. ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში შეგვიძლია ჩავხვდეთ ეს ქალაქი. კონცერტს ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა ესწრება. ახლა ეს თაბაშდილებებს პირდაპირ ეთერში გაგვიზიარებს. ნათია, საღამო მშვიდობის. ის წინ დაასრულა. დღეს ზუსტად საღამოს 8 საათზე ახალ ბულვარში ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართავს ჯგუფშინი კონცერტს და ყველა მაყურებელს ეპატიჟებიან აქ აი ამ ტერიტორიაზე. ორგანიზატორები ამბობენ, რომ არის ძალიან ბევრი ხელშემშელი ფაქტორი იმისთვის, რომ პროექტი ერთი ხმა აი ამ პროექტის ფარგლებში ჩატარდეს კონცერტების საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. საზოგადოებრივმა მაუწყებელმა უარი გითხრა საერთოდ ყველანაირ გაშუქებაზე ჩვენი აქციის, რაც ძალიან გასაკვირი და გულსადგენია და ხელისშემშლელი ფაქტორები არის ქალაქების მუნიციპალიტეტებიდან. მაგალითად, არავინ არ გვაძლევს ცოცხალი თავით ჯებირებს, რომელთაც უნდა შემოვლობოთ ტერიტორია. ძალიან გამოკვეთილად ჩვენ უჭერთ ხარს ერთ პარტიას, ამ პარტიას ქვია საქართველო. აპარატურა, რომელთაც უნდა გვემუშავა, საბაჟოდან დაწყებული გადამწვარი აღმოჩნდა და მოგვიწია ისი გასორება. ეს არ უნდა ხდებოდეს, ესეთი შემთხვევითობები. შენ ზუსტად 8 საათზე დაიწყებს ბათუმში კონცერტს და ამ კონცერტის საინფორმაციო მხარდაჭერას უზრუნველყოფს ტელეკომპანია მაესტრო, მეცხრე არხი და რადიო უცნობი. ყველას ეპატიჟება შინი დღეს საღამოს ახალ ბულვარში ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე და დაგეგმილია, რომ ისინი შეასრულებენ 9 სიმღერას. დიდი მადლობა ნათია, ეს იყო ნათია როყვა ბათუმიდან. ამ დროს ისულეს იყო თქვენ წინგელი დღის მთავარი თემები მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. მე ზუსტად ამ დროს დაგემშვიდობებით დაგოლოდებს.